ისე განვითარდა მოვლენები, რომ ქალაქში ერთადერთი აი ეს სოციალური მნიშვნელობის თვითნავადი პარკი გვაქვს დღესდღეობით. იპოდრომი არის ერთადერთი, სადაც თქვენ შეგიძლიათ ბუნებრივი ლანდშაფტი ნახოთ, ხო? აქ შემოდიხართ და არის მინდორი, ბალახი, ხეები და დაცლილი არის ყოველგვარი ხელოვნური ჩარევისგან. აი ამ თვითნაბადმა პარკმა მოახერხა ის, რომ ზუსტად გვაჩვენებს ადამიანებს რა ჭირდებოდა ამ ადგილისგან. მოდიან, თამაშობენ ფეხბურთს, რა აქვს მოყვარულები და მათ შორის პროფესიონალები, მორბენლები, უამ კრიკეტს თამაშობენ. ბავშვებს ასეინებენ, ახალგაზრდები პიკნიკებს აწყობენ და არა მხოლოდ ახალგაზრდები, ძაღლებს ასეინებენ და თითოეული ესეთი ჯგუფი ისე ახერხებს ამ ყოველფრის გაკეთებას, რომ აქვთ ინტერაქციის შესაძლებლობა, ანუ არა თუ ხელს უშლიან ერთმანეთს, არამედ პირიქით ურთიერთ ემოციური გაცვლა არის და ინფორმაციული ხშირად არის, რომ ადამიანები ერთმანეთს უმეგობრდებიან. ხა მე უამრავი ნაცნობი და ახლობელი შევიძინე აქ, იმიტომ რომ წლების განმავლობაში სულ დავდივართ რა ყოველდღიურად ადამიანები და ერთად ვულით თან აქაურობას, იმიტომ რომ მე არ ზრუნავს ამ ტერიტორიაზე, ანუ არავინ არ ალაგებს, არავინ არც მცენარეებს ვულის, არც ხეებს და ამას თვითონ მოსახლეობა აკეთებს. მე როგორც ხვდები, ნაკლებად მოხდა პროექტის გაანალიზება. აი არავინ მაგაზე არ იფიქრა, რომ აი რა არის იპოდრომი, რატო არის იპოდრომი ასეთი. ის გამოიჩევენ ადამიანები იპოდრომს. არავინ მაგაზე არ იფიქრა. არავინ არ მოსულა, მართლა არავინ არ მოსულა. ერთი ადამიანისთვის არ უკითხავთ, აი რატო ხართ აქ იპოდრომზე, რა მოგწონთ იპოდრომში, რა გჭირდებათ იპოდრომზე, რა მოლოდინები გაქვთ ამ ადგილის. არ ეგეთ რაღაც არ მომხდარა. ყოველთვის უჭირს ხელისუფლებას, არ აქვს მნიშვნელობა, ანუ ქალაქის იქნება მთავრობა თუ რა იქნება. ანუ ძალიან უჭირთ უკან დახევა, ძალიან უჭირთ იმის აღიარება, რომ რაღაც არასწორად გააკეთეს. მეტიც, ანუ როგორც კი ჩვენ პროტესტი დავიწყეთ, ძალიან გამიკვირდა და ძალიან სამწუხარო იყო, მაგრამ მერმაც და მაია ბითაძემაც, ანუ გარემოს დაცვის კომიტეტის თავმჯდომარეს, ესე თქვა, რომ რაც მიზანმიმართული დაჯგუფება არის და სინამდვილეში უბრალოდ იპოდრომის მომხმარებელი ადამიანები ვართ, ვინც გარშემო ცხოვრობთ და ერთ-ერთი ჩვენი მიზანი ეგ არის, რომ იპოდრომი იყოს ჯანსაღი სარეკრეაციო სივრცე. სხვა არ მიზანი ჩვენ არ გაგვაჩნია. აი ესეო, რასაც მინდა იმას გავაკეთებ და რასაც გვინდაო იმას გავაკეთებ. აა, რასაც გვინდა იმას გავაკეთებ. არა, ნუ ეხა ხვალზე ხარ, რო გადაია რა მარჩევნება და რაღაცე მეტყობა გაბლატავდე რა კაროჩი. არ ვიცი, გო რა ამას გადაგვითხრია ვაფშე, თუ ესე გაგძელდა, დედას უტირებენ. აი ხა ნახოთ, იქნება ეს გასაჩივრებ სასამართლოს განჩინებას თუ გავასაჩივრებ. ესე კიდია გუგუ განჩინებას და ყველაფერის. აი ხარჯო ხო ამდენს არ მინდა მაგდენის დახარჯო. დაჟე მეოთხედი დამიხარჯე და აქ არის მოსახლეობა ისეთი, რომ ჩვენ თვითონ შეგვიძლია თანხები შევაგროვო და ეს ენერგები დავრგოთ რაღაცა რაღაცა, ნუ ჩვენს შემოგიერთდეთ გესმის აქ დახმარებაში რაღაცაში. იპოდრომს ჩემი აზრით ჭირდება, რომ აი ეს რაც მისი დადებითი თვისებები რაც არის, ესენი გაუმჯობესდეს, ანუ მაგალითად რასაც ვამბობთ, რომ ეს ნიადაგი და ბალახი გვაქვს, მოვუაროთ ამას, იმიტომ რომ რეალურად ჭირდება ამ გარემოს მოვლა. დაიგოს თქვა ხეები. შეიძლება არ იყოს მთლიანად წესავით, მაგრამ რაღაც ნაწილზე დაიგოს ხეები. მე რა როგორც რო დაანონსა, იმას ვუყურებდი პირდაპირ ეთერში და სულ ვამბობ ხოლმე, რომ ანუ მე ორი კვირა სასოწარკვეთილი ვიყავი თქო, იმიტომ რომ აი მართლა ძალიან გავნერვიულდი ეს რენდერი, როგორც კი დავინახე. ჩემთვის ადვილი არის ხა, იმიტომ რომ ჩემი პროფესია პირდაპირ უკავშირდება ამ ყოველფერს და რომ დავინახე, ანუ მივხვდი, რომ ეს რაღაც ძალიან ცუდი ამბები გველის წინ. მეგობრებთან ერთად დავიწყეთ ლაპარაკი, რომ აი რა ვქნათ, რა შეიძლება რომ გავაკეთოთ. დავიწყე აქ ხალხის გამოკითხვა, რომ იქნებ მარტო მე არ მომწონს და ეს ხალხი იქნებ ყველა გახარებული არის და საბედნიეროდ აღმოჩნდა, რომ არ იყო ეგრე, იმიტომ რომ რეალურად აქაურმა მომხმარებელმა ძალიან კარგად ის იპოდრომელებს ეძახით ხოლმე ჩვენ და იპოდრომელებმა ძალიან კარგად იციან რაში მდგომარეობს აქაურობის მნიშვნელობა. და პირველი საპროტესტო აქცია, აი ესე უბრალოდ არაფრ აი ესე უბრალოდ დავგეგმოთ, რომ მოდი ახლა გავაკეთოთ აქცია და შევიკრიბეთ 10 აპრილს. მე უკვე დავიწყეთ ოფიციალური წერილები მივწერეთ და აი ოფიციალური წერილი რომ მივწერეთ და პასუხი დაგვიბრუნდა, იქ მივხვდი როგორი შეიძლება როგორ განვითარდებოდა მოვლენები. წერილში ვთხოვდით, რომ ჩვენი აზრი, მოსახლეობის აზრი გაითვალისწინებინა და რისი დაპირება სატელევიზიო ეთერით მივიღეთ, რომ აი ჩაგვრთეთ ჩვენი აზრი გაითვალისწინეთ რაღაცები და მე ამ გვიპასუხა, რომ ჩვენ არ ვართ ჩვენი კომპეტენციაში არ არის, რადგან პროექტს აშენებს, აწარმოებს ფონდი ქართულ და არ გვაქვს ჩვენ არანაირი შესაძლებლობა და გადაგვრთავთ მათთან.
ეგ ძალიან უცნაური წერილი იყო, იმიტომ რომ ტერიტორია არის მერიის ბალანსზე. ანუ ეს ტერიტორია ეკუთვნის ახლა მერიას. ქალაქის ცენტრში ამხელა ტერიტორიაზე მერიამ როგორც წერს პასუხს, რომ მე არ ვიცი, მე არ მეკითხება აქ რა ხდებოდა ფონდ ქართულს მიმართ და ეს არის გაუგონარი რა. აი მაშინ მივხვდი, რომ აქ რაღაც უფრო უკანონო რაღაცები ხდება მგონი და ეხლა ამას მარტო ჩვენით ესე პროტესტით მოსახლეობა ვერ გაუწოდებით და იურიდიული დახმარება დაგვჭირდება და მიუმართეთ სოციალური სამართლიანობის ცენტრს მაგ დროს ჩემ და საბედნიეროდ დაინტერესდნენ და ძალიან გორჩი დაგვიდგნენ და ამ ეტაპზე სასამართლოში ჩვენს უფლებებს სოციალური სამართლიანობის ცენტრი იცავს. დოკუმენტაცია არ არსებობს მერიაში. ნებართვა გაცემული არ არის. პროექტი შეთანხმებული არ არის. ანუ წელიწად ნახევარია იპოდრომზე უკანონო მშენებლობა მიმდინარეობს. ჩვენი კამპანია ძირითადად მაგ მიმართულებით მიმდინარეობს, რომ ავხსნათ, რას ნიშნავს რეალურად პარკის მოწყობა, როგორი უნდა იყოს პარკი, დაჭირდება, რა გჭირდება რეალურად მოსახლეობას. და მეორე საკითხი არის კიდე რომ ამის უფლება რომ აქვთ ადამიანებს. ძალიან ხშირად არ იციან, რომ მოსახლეობას ამის უფლება აქვს. ან ჩვენ კონსტიტუციურად გარანტირებული ყოფნა საჯარო სივრცე როდესაც ეწყობა და ამ ადგილის მომხმარებლები ვართ, ჩვენი აზრი გათვალისწინებული იყოს. სოციალურ ქსელებს ვიყენებთ, ხშირად ფლაიერებს ვბეჭდავთ და სახლებშიც დავდივართ და ვარიგებთ ხოლმე. საპროტესტო აქციებს ვმართავთ ხოლმე სხვადასხვა იმებით, ივენთებით, ასე ვთქვათ, ღონისძიებებით. ხან პიკნიკს ვაკეთებთ ხოლმე, იყო რომ სპორტული თამაშების აქტივობები ჩავატარეთ, ანუ ისეთ რაღაცებს ვაკეთებთ ხოლმე, რაც იპოდრომის მნიშვნელობას უსვამს ხას, ანუ და ასეთ მომენტებში უფრო აქტიური არის ხალხი, რა თქმა უნდა. ხა ერთხელ პიკნიკი რომ მოვაწყოთ, იმდენი ხალხი იყო იპოდრომზე, რომ არასდროს არ მინახავს მაგდენი ხალხი იპოდრომზე და ეგეთი ლამაზიც არასდროს ყოფილა იპოდრომი, ანუ მართლა ძალიან სასიამოვნო საღამო იყო. მწვანე აქტივისტში ყველაფერი ძალიან გასათვალისწინებელი არის. დღის რომელ მონაკვეთში გააკეთებ აქციას, თვის როგორ მონაკვეთში გააკეთებ, ამინდი როგორი დაგემთხოვათ. მზად ვარ, რომ სადამდეც შევძლებთ ვიბრძოლოთ. თუ ახლა მართლა, ახლა ანას ბაღში მაგალითად ხანახეთ როგორი რაღაც მოხდა, ძალიან თავდადებით იბრძოდა მართლა მოსახლეობა და ისეთი რაღაც გაუკეთეს, რომ პანდემიისას რომ ჩაიკეტა და გარეთ გასვლის უფლება არ ქონდა, საძირკველი ჩაასხეს მაგ მომენტში. ანუ თუ რაღაც ესეთ საშინელებას არ გაგიკეთებენ და პროტესტ აზრს არ დაუკარგავენ, იმედი მაქვს რომ მოსახლეობა ბოლომდე გააპროტესტებს. კი, ვფიქრობ რომ უსამართლოდ ჩაგრება სოციალური პროტესტები. მედიაში ჩაგრება ხოლმე. ძალიან ბევრი შრომა გვიწევს რომ დავაინტერესოთ ხოლმე მედია. ანუ მედიაც პრინციპში ეგრეა, თუ აქ რაღაც ხმაურიანი ხდება, რა თქმა უნდა, ისინიც უფრო მეტად დაინტერესებულები არიან ხოლმე. ან თავიდან რაღაც 7 კაცმა დავიწყეთ რაღაც ესე, მაგრამ ეხა ეგრე ვეღარც ვითვლით, იმიტომ რომ გააჩნია ხოლმე აი იმ მომენტში რაზე ვმუშაობთ. რა შეიძლება 20 კაცი ვმუშაობდეთ რაღაც ვიდეოზე მაგალითად, ან ხშირად ერთი 5 ადამიანი ვართ, ვინც პერმანენტულად აი სულ რაღაცას ვაკეთებთ, ანუ კომუნიკაციაზე ვმუშაობთ, პროტესტზე მუშაობთ, დაგეგმაზე მუშაობთ. ესეთი ვართ ალბათ ესა 5 ადამიანი და ნუ გარშემო მე მართლა ძალიან იცვლება ეს ყველაფერი რა, გააჩნია რა ხდება ხოლმე მაგის მიხედვით. სასამართლომ ჩვენი საქმე წარმოებაში მიიღო, მაგრამ დროებით განჩინებაზე უარი გითხრა. დროებით განჩინება ნიშნავს, ვითხოვდით რომ სანამ ჩვენი დავა მიმდინარე იქნება წარმოებაში, აქ უკანონო მშენებლობა შეჩერდეს. ამაზე უარი გითხეს. და ახლა ველოდებით დოკუმენტაცია უნდა გადმოგვეცეს, რომ შესაძლებელი გახდეს გასაჩივრება ამ უარის. სხვა გზა არ არის, იმედი რომ არ მქონდეს, ვერ გავაკეთებდით ახლა ამას. იმედი თუ დავკ მართლა აღარ გააკეთებ, ამიტომ იმედი არ უნდა დაკარგო. მე მაგას მივხვდი, რომ ანუ მწვანე პროტესტში იმედი არ უნდა დაკარგო. თავიდან ეგეთი რაღაც იყო, რომ სულ დასაწყისში ძალიან ბევრი ადამიანი ავმიდი და აი გავაკეთოთ, კი, ყველაფერს გავაკეთებ და მე მივხვდი, რომ ანუ აი ძალიან ბევრს ეკონა რომ ჩვენი პროტესტი იქნებოდა თქვა რაღაც ძალიან მასშტაბური. მაგ ეგ მალევე გავიაზრა რომ ანუ ეკო პროტესტი ეგეთი მასშტაბური ვერ იქნება ხო? ანუ ისეთი რაღაცები ხდება ხოლმე და აი 20 ივნისის აქციასავით არ იქნება ხა ჩვენი აქცია და ანუ ჩემზე ეს ადამიანების თვლას შევწყვეტე, ანუ ამიტომ ეს რაღაც იმედს არ მიკარგავს ხოლმე, იმიტომ რომ გავაანალიზა რომ ეს მართლა ეგეთი ცოცხალი პროცესია, როცა შეიძლება ხან ძალიან აქტიური იყოს და ხანაც პასიური, ხან ბევრი ადამიანი მოვიდეს, ხან ცოტა ადამიანი მოვიდეს.
ასე რომ ვცდილობ ხოლმე მოკლედ რომ ეს იმედი არ დავკარგო და ანუ სხვადასხვა გზებს ვეძებ ამ იმედის შესანარჩუნებლად.